ახლა კადრებში 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ გამართულ ზეიმს ხედავთ, როდესაც პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ხელისუფლება არჩევნების გზით შეიცვალა. საქართველოში არჩევნებს 30-წლიანი ისტორია აქვს. 1990 წლიდან დღემდე საქართველოში 55 არჩევნები გაიმართა, თუმცა 2012 წლამდე ხელისუფლება იცვლებოდა ან გადატრიალების. ან რევოლუციის გზით. ჩვენ საქმეს მაინც ვეთქვი დროდან პარლამენტს. საქართველოში პირველი არჩევნები 1990 წლის 28 ოქტომბერს გაიმართა. საბჭოთა იმპერიაში პირველად პროცესს უცხოეთიდან ჩამოსული საერთაშორისო დამკვირვებლები ადევნებდნენ თვალყურს. უზენაესი საბჭოს არჩევნებში მაშინ ზვიად გამსახურდიას ბლოკმა, რქვალმა მაგიდამ გაიმარჯვა, რასაც მალევე მოხვა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის აღდგენა. აღსრულ და ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს! არავდეს მერტი! ახლა ქვეყანას პირველი პირი სჭირდებოდა. სწორედ ამიტომ პრეზიდენტის ინსტიტუტი შემოიღეს და არჩევნების დღეც დაინიშნა. 1991 წლის 26 მაისის არჩევნებზე საკუთარი პოზიცია ამომრჩეველთა 82.8%-მა დააფიქსირა. საქართველოს პირველი პრეზიდენტი 6 კანდიდატ შორის უკონკურენტო, სვიად გამსახურდია გახდა. თუმცა მომდენო თვეებში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, მან ქვეყნის მართვა მხოლოდ რამდენიმე თვით მოახერხა. თბილისში მომხდარი სახელმწიფო გადატრიალების გამო საქართველოს პირველი პრეზიდენტი იძულებული გახდა ქვეყანა დაეტოვებინა. ძალაუფლება კი სამხედრო საბჭოს ხელში გადავიდა. 1992 წლის მარტში მოსკოვიდან მოწვევით ედუარდ შევარდნაძე ჩამოვიდა. მას სახელმწიფო საბჭოს ხელმძღვანელობა ითავა და ქვეყნის მეთაურის ფუნქციები შეითავსა. 1995 წელს გამართული არჩევნების საფუძველზე კი საქართველოს მეორე პრეზიდენტი გახდა. ედუარდ შევარდნაძის 11-წლიანი მართვა საქართველოს უახლეს ისტორიაში ხელისუფლების კვლავ იძულებით, თუმცა ამჯერად მშვიდობიანი გზით შეცვლით დასრულდა. 2003 წელს მოვლენების ეპიცენტრი კვლავ რუსთაველის გამზირი იყო. პარლამენტის შენობის წინ პრეზიდენტის ყოფილი თანაგუნდელების მიერ დაწყებული დემონსტრაციები ისტორიაში ვარდების რევოლუციის სახელით ჩაიწერა. ნინო ბურჯანაძე შემოვიდეს და ყველა გაიწიოთ ნორმალურ მუშაობა პარლამენტის უნდა აღდგეს. სახში რევოლუციას მოყვარი გარეშე საპრეზიდენტო არჩევნები და საქართველოს მესამე პრეზიდენტი. 2004 წლის 4 იანვარს გამართულ არჩევნებზე მიხელ სააკაშვილის მხარი ამომრჩეველთა 86.6%-მა დაუჭირა. უნდა აღინიშნოს, რომ შემდეგ საპრეზიდენტო არჩევნებზე მიხელ სააკაშვილის მხარდამჭერთა რაოდენობა რიგი მიზეზების გამო 53%-მდე დაეცა. ვარდების რევოლუციით მოსული ნაციონალური მოძრაობის მმართველობა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებით დასრულდა. საქართველოს ისტორიაში პირველად ხელისუფლება არჩევნების გზით შეიცვალა. ამომრჩეველთა თითქმის 61%-იანი აქტივობის შედეგად ნაციონალური მოძრაობის ადგილი ქართულმა ოცნებამ დაიკავა. საქართველოში ჩატარებულ ყველა არჩევნებში საკუთარი ინტერესები ჰქონდა რუსეთს. კრემლი მის მიმართ ლოიალურად განწყობილი ძალების არჩევის მიზნით გამუდმებით პროცესში ჩარევას ცდილობდა, თუმცა ეს ბოლომდე არასდროს გამოსდიოდა. რუსეთისგან განსხვავებით დასავლეთის საქართველოში დემოკრატიის განვითარების აქტიური მომხრე იყო და დღემდე ასე რჩება. ასე იქნება 2020 წელსაც. ახლა ქართველ ხალხს არანაკლებ მნიშვნელოვანი არჩევნები ელის. საბოლოო ჯამში ყველაფერი მაინც ამომრჩეველზეა დამოკიდებული, რომელმაც უნდა თქვას, ვისანდობს ქვეყანას 2020 წლიდან კიდევ 4 წლით.